Bitcoin-ის ფასი ზრდას განაგრძობს პარასკევს 8 მარტს კრიპტოვალუტის ღირებულება რეკორდულად გაიზარდა და ისტორიაში პირველად $70,000 გადააჭარბა. Bitcoin-ზე ფასის ზრდას Reuters ინვესტორების მხრიდან კრიპტოპროდუქტებზე გაჩენილი მაღალი მოთხოვნითა და გლობალური საპროცენტო განაკვეთის შემცირების მოლოდინით ხსნიან. Ბრიტანული მედია იუწყება, რომ გუშინ Bitcoin-ის ღირებულებამ $70,500 მიაღწია, ვიდრე ის კვლავ დაეცემოდა. Ბოლო მონაცემებით კრიპტოვალუტის სავაჭრო ფასი $68,420-ია. Aviacompania Lufthansa-ს ეკიპაჟმა Germania-ის ორ ყველაზე დატვირთულ აეროპორტში Frankfurt-სა და München-ში მორიგი ორდღიანი გაფიცვა გამოაცხადა. Ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. Როგორც კომპანიაში აცხადებენ, მომავალი კვირის სამშაბათსა და ოთხ შაბათს დაგეგმილი გაფიცვების შედეგად სავარაუდოდ დაახლოებით 100,000 მგზავრი დაზარალდება. Გაფიცვის მიზეზი ანაზღაურების ზრდის მოთხოვნა, კერძოდ მფრინავების პროფესიული გაერთიანება, UFO ხელფასის 15%-იან ზრდას და ასევე 18,000 თანამშრომლისთვის ინფლაციის გამო 3,000 ევროს ოდენობით კომპენსაციას ითხოვს. Აღსანიშნავია, რომ რამდენიმე დღის წინ Lufthansa-მ 2023 წლის შემოსავლების შესახებ განაცხადა. Კომპანიის მოგება გასულ წელს 2022 წელთან შედარებით გაორმაგდა და 1,670,000,000 ევრო შეადგინა. UFO-ს საბჭოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ ავიაკომპანიის მოგებით ეკიპაჟის წევრებმაც უნდა მიიღონ სარგებელი. Სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით სომხეთი ევროკავშირის წევრობაზე განცხადების შეტანას განიხილავს. Მიზანი რუსეთთან დაძაბული ურთიერთობის დროს დასავლეთთან დაახლოება. დღესდღეობით სომხეთში ბევრ ახალ შესაძლებლობას განვიხილოთ და საიდუმლო არ იქნება თუ ვიტყვი, რომ ეს ევროკავშირის წევრობასაც მოიაზრებს, განუცხადა Mirzoyan-მა თურქულ მედიას. Მას შემდეგ, რაც 2018 წელს Nikol Pashinyan-ი სომხეთის პრემიერ-მინისტრი გახდა, ქვეყანა ევროპასთან და ამერიკასთან დაახლოებას აქტიურად ცდილობს, ისევე როგორც მის ტრადიციულ პარტნიორზე, რუსეთზე დამოკიდებულების მაქსიმალურად შემცირება. Ერევანი განსაკუთრებულად უსვამს ხაზს ფაქტს, რომ მოსკოვთან მათი პარტნიორობა უკრაინის ომის ფარგლებში არ ვრცელდება. Norvegiis სახელმწიფო არქტიკის წყლებში ქარის მოტივტივე ელექტროსადგურის მოსაწყობად $193,000,000 დაფინანსებას გამოყოფს. Norvegia მიიჩნევს, რომ ძვირადღირებული ტექნოლოგია ინდუსტრიის განვითარებას და სათბურების აირების ემისიის შემცირებისთვის მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი იქნება. ამის შესახებ Reuters იტყობინება. Barents-ის ზღვის და Goliath Wind-ის პროექტი 5-15 მეგავატიან ტურბინას მოიცავს, რომელიც ენერგიას არქტიკულ ქალაქ Femerfest-ისთვის აგენერირებს. პროექტმა Norvegiis სამთავრობოს სააგენტო ენოვას მიერ გამოცხადებულ ტენდერში ექვს სხვა კანდიდატს მოუგო. Norvegia იმედოვნებს, რომ მოტივტივე სადგურების განვითარება ოფშორული ინდუსტრიის სამომავლო ზრდას შეუწყობს ხელს. Გარდა ამისა, ის მნიშვნელოვნად შეამცირებს ნავთობისა და გაზის გადამუშავებით მიღებულ ემისიებს და ენერგიის წყაროდ გაზის ტურბინების ჩაანაცვლებს. Qazakhetma 2023 წელს ჩინეთში სოფლის მეურნეობის პროდუქტების ექსპორტი $1,000,000,000-მდე გაზარდა. სოფლის მეურნეობის პროდუქციის ბრუნვა ყაზახეთსა და ჩინეთს შორის 2023 წელს 1,6-ჯერ გაიზარდა და 2022 წელთან შედარებით $1,300,000,000 შეადგინა. ტყვებინება სოფლის მეურნეობის სამინისტროს პრესსამსახური. Ამასთან სოფლის მეურნეობის პროდუქციის ექსპორტი ჩინეთში 2023 წელს თითქმის გაორმაგდა და $1,000,000,000-ზე მეტს მიაღწია. ჩინეთის ბაზარი ასევე დიდ ინტერესს იწვევს ყაზახური მარცვლეულის ექსპორტისთვის. Ჩვენ გვაქვს პოტენციალი, რომ წლიური მიწოდების მოცულობა 2,000,000 ტონამდე გავზარდოთ, ნათქვამია საფაროვის განცხადებაში. სოფლის მეურნეობის სამინისტროში აღნიშნავენ, რომ ჩინეთი დათანხმდა ყაზახურ მხარეს გადასცეს ლაბორატორიული აღჭურვილობა სოფლის მეურნეობის პროდუქციის ხარისხის შესამოწმებლად და ამჟამად განიხილება მისი გადაცემა და მიწოდების მექანიზმები.